ბიძინა ივანიშვილმა და კახი კალაძემ შესაძლოა ახალი ჯარიმები გადაიხადონ-თუმცა ერთი პირობით. Იმ შემთხვევაში თუ ბიუჯეტში კახეთის დასახმარებლად გადარიცხული 80 მილიონი ლარი სტიქიის დაზარალებულებისთვის საკმარისი არ იქნება და ამას ხელისუფლებაც განაცხადებს. ქართული ოცნების ლიდერი მზად არის კალაძესთან ერთად მორიგ ჯარიმის გადახდის საკითხს გადახედოს. ანგარიშიდან გატანილი თანხის ისევ ანგარიშზე არ დაბრუნების გამო სახელმწიფო აუდიტის მოთხოვნით ივანიშვილი შაბათს 21 მილიონამდე ლარით, კალაძე კი 17 მილიონი ლარით დააჯარიმეს. რა მოთხოვნით მიმართავს ივანიშვილი შური ხელისუფლებას და რასაპირებენ სასამართლოს მიერ სხვა დაჯარიმებული პირები? რეპორტაჟი ნახეთ მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. Ку საჭირო იქნება მეც და კახისთან ჯერ არ მისაუბრე, მაგრამ დარწმუნებულია რომ გაიზერებს შემს ენთუზიაზმს. მე ამ დარჩენილ თანხასაც თუ გადაუხდიან სრულყოფილად მოსახლეობას თანხას იმ ზარალს, რომელიც მათ განიცადეს სტიქიის შედეგად, მე ამ თანხასაც ამ შემთხვევაში გადავიხდი მხოლოდ. თუ ხელისუფლება მოგცემს იმის საშუალებას, რომ მე დავეხმარო სტიქიის დაზარალებულებს, არ გამორიცხავ, რომ ეს თანხა აუცილებლად გავიღო და დავეხმარო იმ დაზარალებულ ადამიანებს, რომელიც სტიქიას ყვა თავს. არ ვაპირებ, იმიტომ რომ მე მგონი ქართულმა საზოგადოებამ ძალიან ერთმნიშვნელოვნად აღიქვა ის, რაც მოხდა. ეს არის აბსოლუტურად უკანონო, აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება აუდიტის სამსახურისა და შემდგომ ეს უაპელაციო დაადასტურა ქართულმა სასამართლომ.